chocolate sukebi. Leikoku hidou no dokusaisha to mago. Quelle opinion de Sanmi tu as? クーデターで国を追われ、逃亡の旅が始まる。Адре რომ მიგეხედათ აი ამ შიერი ხალხისთვის ლინგონი უკეთესი იქნება. ჩემთვის უბედურების მეტის ენ არაფერი მოგიტანია. ფენოგნოალე ბოს მარიასთან მინდა. რამდენჯერ უნდა გითხრა ნუ მესახი მას კი ფენოგნოალებას. არ გასმის? აკარი აკარი. დოქსაიშა თუ მაგოა, კაკონო ოკასტა ცმი კარა ნიგერუ კოტო ვა დეკირუ ნო კა? 二人を待ち受ける衝撃の運命とは、独裁者と小さな孫。